შეფასებები მოყვა შვეიცარიის ელჩის ღია წერილს, რომელიც გიუნტერ ბეხლერმა ბიძინა ივანიშვილს მიწერა წერილში დიპლომატი ევროპის სახალხო პარტიის დეპუტატების მიერ გამოთქმულ შენიშვნებს აკრიტიკებს. Კონკრეტულად რაზე საუბრობს შვეიცარიის ელჩი ღია წერილში, ამას თამარ გოგესაშვილი გვეტყვის. Საქართველო ბევრად უფრო თავისუფალია ვიდრე ოდესმე და კიდევ უფრო თავისუფალი ვიდრე მისი მეზობელი ქვეყნები. Ეს არის მცირე ნაწილი იმ შეფასებებისა, რომელზეც შვეიცარიის ელჩი საქართველოს პრემიერ-მინისტრისთვის გაგზავნილ წერილში საუბრობს. გიუნტერ ბეხლერი ეხმაურება ევროპის სახალხო პარტიის წარმომადგენლების მიერ საქართველოს მთავრობის მისამართით გამოთქმულ კრიტიკულ მოსაზრებებს და მას ცრუბრალდებებს უწოდებს. დიპლომატი ასევე აღნიშნავს, რომ მიზანმიმართული და შეთანხმებული პროპაგანდა მიმდინარეობს, რომელიც მისი აზრით ევროპარლამენტის შეცდომაში შეყვანით არის განპირობებული. Mă rog, საქართველოს მეგობარი და ანალიტიკოსი, რომელიც თქვენს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე მუშაობს, ვაცხადებ, რომ ეს მიმართვები, წერილები და განცხადებები სრულიად არ შეესაბამება პოლიტიკურ რეალობას საქართველოში. ვიტყოდი, რომ არც კი ღირს პასუხისგაცემა ასეთ ზედაპირულ შეფასებებსა და როგორც ჩანს, შეთანხმებულად წარმოებულ პროპაგანდაზე ზოგიერთ შეცდომაში შეყვანილი ევროპარლამენტარის მხრიდან. მეტად საინტერესოა, რამდენად კარგად აითვისა ევროპის სახალხო პარტიის ზოგიერთმა წევრმა საბჭოთა სტილის პროპაგანდისტული მეთოდები. მეთოდები, რომლებსაც ისინი რასაკვირველია საჯაროდ უარყოფენ. Შვეიცარიის ელჩის განცხადებას ეხმაურება საქართველოს პირველი დიპლომატი მაია ფანჯიკიძის განცხადებით ბეხლერი კარგად იცნობს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს და მისი შეფასებები ადეკვატურია. Შვეიცარიის ელჩი მხოლოდ თავის დიპლომატიურ მოვალეობას კი არ ასრულებს ჩვენს ქვეყანაში, არამედ ღრმად და საფუძვლიანად სწავლობს მიმდინარე მოვლენებს. Და ეს მას აძლევს საშუალებას, რომ ჰქონდეს სწორი და სრული სურათი იმის შესახებ, თუ რა ხდება საქართველოში. Მე ვფიქრობ, ბევრმა უნდა მიბაძოს მათ, მას უნდა ჩაუღრმავდნენ საქართველოში მიმდინარე მოვლენებს და მოახერხებენ ისეთი სწორი შეფასების გაკეთებას, როგორიც გააკეთა შვეიცარიის ელჩმა. Diplomatis განცხადებას არაერთგვაროვანი შეფასებები მოჰყვა. Ექსპერტების მხრიდან ნაწილი მიიჩნევს, რომ ბეხლერის განცხადება შესაძლოა გზავნილი გახდეს სხვა და დიპლომატიური წარმომადგენლობისთვის, ნაწილი კი ამბობს, რომ შვეიცარიის ელჩი უხეშად ერევა ქვეყნის შიდა პოლიტიკურ საქმეებში. Diplomatis გააჩნია კონკრეტული შეზღუდვა მიმღებ სახელმწიფოში, რომელიც დაკავშირებული არის იმასთან, რომ მან არ უნდა გამოხატოს კონკრეტული სიმპათია თუ ანტიპათია რომელიმე პოლიტიკური პარტიის მიმართ. იგი წარმოადგენს ქვეყნის შინაურ საქმეებში პირდაპირ ჩარევას. რაც შეეხება ევროპარლამენტართან განცხადებას, ისინი არ არიან დიპლომატები, ისინი არიან პოლიტიკური ფიგურები. ანალიტიკური ასეთი გზავნილი არის არამხოლოდ ადრესატისთვის, ბატონი პრემიერ-მინისტრისთვის, არამედ მთლიანად ქართული საზოგადოებისთვის უაღრესად საინტერესო და ვფიქრობ დასაფიქრებელი იმ ევროპელთათვის, რომელთაც ისევ ევროპელები თუ აუხელენ თვალს, რა ხდება დღეს საქართველოში. ვფიქრობ, რომ არაერთი ელჩი დაეთანხმება იმ ტექსტს, რომელიც შექმნა ბატონმა ბეხლერმა. Გასაჯაროებული წერილის დეტალები და გამოხმაურებები დიპლომატის განცხადებაზე ნახეთ ვრცლად ზუსტად 9 საათზე ჩვენს მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში. დიდი მადლობა, ის თამარ გოგესაშვილი იყო.